sistema, cioè tra questo sistema di sahoga su questo problema di ahoga sto bicciatura va politica sci la nelle parti ora da lì na ahoga sto bicciatura vita tu ararian da uscis ma certo lo posso sta cercando di usare sopra cioè in sopra di arian fa coca capace a fare le macchine bis ahoga sto bicciatura ma che ne ha coca capace conservatore mi sa ahoga sto bicciatura ma che ne vita tra i bicciatze Respublikuri partiis ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენელი. დავიწყოთ, თქვენგან დავიწყოთ, ან რას თვით დავანდები პრობლემად იმისათვის, რომ ახალგაზრდები აქტიურად იყვნენ ჩართული პოლიტიკაში. პირველ რიგში, პრობლემა არის დამოკიდებულება პოლიტიკის მიმართ. პოლიტიკა ახალგაზრდებში არ იქნება რაც ბიზნეს სფეროთ, ინტრიგების სფეროთ, პოლიტიკური რას, ბიზნესური მანიპულაციების სფეროს არ ასოცირდება. Politicosul se șefește în două statului ახალგაზრდებში და ამიტომ თავს აღებენ ახალგაზრდები რომ ჩართონ პოლიტიკაში. ამასთანავე ახალგაზრდობის სამინისტროს უნდა ქონდეს ძალიან დიდი მნიშვნელობა ამ კუთხით, მაგალითად ახალგაზრდული პოლიტიკის დოკუმენტი შეიმუშავეს, თუმცა რეალურად ეს დოკუმენტი არ მუშაობს, რეალურად ახალგაზრდები მის ჩართულები მათ პოლიტიკაში, შეშეფოში ვერ ღებულობდით ამ დოკუმენტის შექმნაში მონაწილეობას. Ახალგაზრდების უმრავლესობა 70%-ამდე
როლ აღები დარჩენებს და ხო ამცა არც ერთ პატრონს. თუმცა ზოგადად იმაჩვენებს რომ მაინც არის მათემა არ არის მოსალოცავი. ანუ ეს არის კომპლექსური პრობლემა, რომელიც მთლიანად სოციოლოგიაში დგას, გლობალური საკითხია. იგივე განსაკუთრებით უჩახედოთ გლობალური პოლიტიკოსების წელს, რაც საშუალო საგანია 58 წლამდე, 11 წლამდე ეს მეტოდოს. რაჩენო საქართველოს, საქართველოსი ამ კომუნისტური დასუნიდან ძალიან ბევრი ისეთი დამოკიდებულებები და სტერეოტიპები გასა საზოგადოებაში, რომ ესეც დაბრუნდა შეზღუდოს კლერის პროცესში მონაწილეობაზე. პირველი ეს არის განაცხადების მიღების პროცესში ახალგაზრდები ვერ ხედავენ, რომ მათი ხმა არის დამოკიდებული. იგივე ამის გაჩვენებელია ახალ გადახედვის გამოყენების პროცესში ახალგაზრდების წარმომადგენლობა არის ძალიან მინიმალისტური, ზოგადად საკმაოდ. Kada se sađaju se toši, ako da se bi stavala dolova, kako bi da dam davani procenti, ja sam tvoj, i bilo je savala na to, a sad i kje je to celo preduzeti, ako da bi na dinje cao geni, ne ovo, ne tko za će bilo čao pao. A vera, kada se potrebno bi zmirebi s procesi, tu arabi, cao geni, ako da se bi se njačano, ono bi je spahal da se zaučtego, co bi imaš, jem go mogu da je partijepšta, mogu da je მათვის ასპარეზი არის შეზღუდული. ამის გარდა ჩემი აზრით კიდე არის პრობლემა დეფიციტის დაფარტებ. ეს არის ზოგადად პოლიტიკური პარტიის მიერ დამოკიდებულება ნეგატიური, რომ არ უნდა საფუძვლის საუბარი არ უნდა იყოს თორმე წამდე საკანონმდებლო ნებისმიერი ოპოზიციური რა. ხო, სახელმწიფო იყო და ნუ თუ გინდოდა შეიძლება მომავალი ყოფილიყო. ვთ კარდი და კარიერული წესი მოქმედა და აშენ პოლიტიკური პარტიებიდან შეგავალ შოხნა დაგჭირა თავი ეს არის ეს ისე უნდა აპლიკავდა ეს ერთი იყო პოლიტიკური პარტია სახელმწიფო რაც ნუ ხელმოვიდა და არ არის ნორმალური და ანუ ეს მიგერი რაღაცა იყო საშუალებების წისვა ქონდა და აი ეს შენს თეოლოგიას ეზიარეთ იდეოლოგიას და დაფებოდა შენს თეოლოგიას თუმცა ჩვენაა ფილოსოფიას თუნდაც იგივე ნაციონალური ორგანიზაციები პარტიას აღმოაჩენდა იყო ცალკეული პირები ცირიასაკის იყვნენ ხელისუფლებაში იყვნენ სახელმწიფო პირველიც იყო ახალგაზრდა პრემიერი იმაზე ახალგაზრდა არის პრემიერი პრემიერი ეს არის თქვა ფიქრობთ თუ არა რომ ეს არის არაპარტიული არამედ პიროვნული წინსვლა და რეალურად არაძლევს იმას პარტიულობას ეს ადამიანები არიან იმპორტირებული გარკვეული სიტუაციიდან გამომდინარე პოლიტიკაში და არა ისე რომ თქვა გარკვეულ გამოცდილებას აღწევენ და ამ შემდგომ აღწევენ ან რაღაც თანამდებობას მომკვდავდებას ყველაში. ანუ ეს ნორმალური არაჯანსაღი პროცესია, თუმცა ზოგჯერ ესე შეიძლება თქვაც არა, მაგრამ ერთხელ შემოგვიმართა თქვა საინტერესო რომ ახალგაზრდები ამ როდესაც ადგილობრივი არჩევნები ან მსმენელი არჩევნებია პარტიიდან უნდა მოყავდეთ წევრები და არა პარტიის გარეთ ეძებდნენ წევრებს, რაც ამარჩევნებს ეგრეთ სამწუხაროდ. ამიტომ ხო ჩემი აზრით ძალიან ბევრი მუშაობა საჭირო თვითონ პოლიტიკური პარტიების მხრიდან, რომ პოლიტიკური პარტია როგორც საზოგადოებაში ერთ-ერთი ინსტიტუტი ცვლილებების, პოლიტიკების კატარების ესე მშენებლობა, ესე იმიჯის ავტორიტეტის სტატუსის დაარჩევა და არ იყოს ისეთი დევალვირებული როგორც ახლა. Товаротец Иловса та Калдапрянеса и Косова. Ахалгазების პოლიტიკაში პარტიაში შესვლის პოლიტიკოსის შესვლაში მონაწილეობის სტიმული ხდება ის რომ მაგალითად კინას ბარაბაშვილი კინას იოვი მისული ყოველთვის სამსული ყო ახალგაზრდული ორგანიზაციიდან მაგალითად რა დაინახავენ რომ არ ყოფს ეს სახალხო ორგანიზაციაში ნუ ლიდერი არის ერთ-ერთი სახალხო ორგანიზაციაში მაგრამ რამოდენიმე წლის შემდეგ უკვე კონსერვატიული პარტიის ლიდერატიცა, უკვე პოლიტიკური აქტორია სერიოზული, მისთვისაც დემოკრატია იქნება. ანუ დაინახავს, რომ აკონ
ეს რაღაც საფეხურები გაიარა და გაუშვდება ის შეგრძნება, რომ მე თუ შევა და მე სულ იგივე გასასწავლი, მეც მივაქცევ ამას. ყველა თავის შესაძლებლობის მიხედვით. როდესაც ამ კარიერულ კინოს ვერ ხედავ და ხედავ, რომ შეიძლება 30 წელს, მაგრამ იმასაც დათანხმდები, იმპორტირებული ადამიანები მოდიან სათავეში და ახალგაზრდები რაღაც მასზე შეშეხოში შედებიან და ის იქნება იდეა პარტიაში. ეს რა თქმა უნდა არ არის უცენტრო. ერთი არის ინტერესი ზოგადად პოლიტიკის მიმართ და შეიძლება თქვა, რომ მაინც ახალგაზრდები ასეთ ისე იციან და ახლება პოლიტიკაში შეეტანება იმსაც თვალსაზრისით არ არის, მაგრამ მათი სტიმული იქნებოდა ის, რომ დაენახონ საკუთარი საგებელი ადამიანები ცოტა ეგოისტის და უნდა ხედავდეს მე რა საგებელს მიიღებ იმით, რომ შევდე მაგალითად ახალგაზრდა მოწოდებაში. ხო, და მეორე მომენტი კიდევ პარტია რა საგებელს დაგულობს, თქვა თქვენი ხოვნით, თუ კი თქვენ არ დაგულობთ გადაწყვეტილების მიღებაში, ან თუნდაც სხვადასხვანაირად არის. ან ეს პრობლემა პარტიაში დგას, რომ ახალგაზრდები არ არიან გადაწყვეტილების მიღები, ან მეორე აბენირები გადაწყვეტილებას, მაგრამ ჩართულები გადაწყვეტილების მიღების პროცესში. ხო, რა თქმა უნდა, კონტროლის სისტემა არსად არ იქნება. Ale programis ampatis programis tsatsis etapsets mihret khomtselobas vasulet kunchi eshmaris advokatis funktsias an makritikeveli ideis generatorebis shesedeb shedan fel shesedeb an sveli realizeba partiashi khteba es khteba magram obzogat opozitsiu partiashi mitmedes sinsidatsis kon partiashi ditkhas qopnis sugvili prosaraps an es sats etapi romtsas khodatebi gatia da shemdeg uke ak dabro gamstilebas sotras uke sponsorebshi ალბათ თქვენ და ისეთი პარტიის წარმომადგენლები ხართ, რომელსაც კარგად ორგანიზებული სტრუქტურები აქვთ. და ნუ გახედვი რესპუბლიკაც ახალგაზრდებს, არიან ახლა საკუთარ ისეთი პარტიები, რომელსაც თვითონ ვარინ შეიძლება როგორ ხდება ეს ორგანიზება, სტრუქტურის ორგანიზება. ნუ თუ კი პრობლემები არის ამ პარტიებში, მაშინ წარმოგგენეს სხვა პარტიებში როგორ ხელა პრობლემა შეიძლება იყოს. თქვენ თან როგორ ხდება ეს? მეც შემოვიდა ორგანიზაციაზე პარკე, ჩვენ ახალგაზრდა ორგანიზაციის თავმჯდომარე, უშუალოდ ესწრება კონდენს და უშუალოდ იღებს ჩართული გათხოვების მიღების პროცესში, პარტიული გათხოვების მიღების პროცესში. არის ასევე თემატური ჯგუფებზე, როცა მის მუშაობა მიდგება პარტიის პროგრამის შემუშავებისას, აქაც აქ დიდ სხვა როლს თამაშობს და მონაწილეობას იღებს ახალგაზრდა ორგანიზაცია. 5-6 კაცი მინიმუმ ვარ ჩართული პარტიის პროგრამის შემუშავებაში. ჩვენ ამ კუთხით, ასე ვთქვათ, რაც ქვია პარტიის პარტიული გათხოვების მიღების პროცესში ჩართულობა, იმ დოზდადოსაც უნდა იყოს ახალგაზრდა წარმოადგენელი ჩართული, ვარ და ამით უკმაყოფილება უნდა დავით. მე მინდა წაკითხო და ვიმეთქვი, ვერაც დასვით, კიდევ თქვით, რომ ეს მნიშვნელოვანი ახალგაზრდა სკოლა გაიარა პოლიტიკოსმა, იყო კვლევით ჩატარებული მოგვიანებით სინამოსვლის პარლამენტში, ეკითხებოდნენ პარლამენტარებს თავისი პარტიული გამოცდილების შესახებ. სადაც 27% ჰქონდა პარტიული გამოცდილება და სადაც 4% ჰქონდა გავლილი ახალგაზრდული სკოლა. რაც მე ვფიქრობ, რომ არის თქვა პრობლემა. პრობლემა ნუ ეხლა პოშტფონში შეიძლება დიდი არა, მაგრამ უფრო უკვე უკეთესია, უმჯობესია ყოველთვის პოლიტიკოს ჰქონდეს გავლილი ეს სკოლასაც კი ახალგაზრდული მოღვაწეობა ახალგაზრდულ ორგანიზაციაში მუშაობის გამოცდილება. ძალიან მეტი გამოცდილებას იღებს. აი ხა ჩვენს მეგობრები ჩართულები არიან ამ პროცესში და უშუალოდ ისინი რა გამოცდილების გამოცდილება აქვს. პოლიტიკურ პროცესებში ჩართულობა, შენ პოზიციების ჩამოყალიბება შეიძლება ხელს პოლიტიკისადმი უშუალოდ ერკვევი ამ პოლიტიკაში და შენ უკვე გამოცდილი მოდიხარ იმ პოლიტიკაში. სწორედ ბიზნესის და სხვა სხვა სამოქალაქო სექტორების ადამიანები იწებენ, თქვა ისინი შეიძლება ნაკლებია რაღაცა და როცა ისინი ერთობებო დიკაცში გარკვეულ ადაპტაციას გადიან. ამიტომ გამოსწილი ადამიანები პატრული ცხოვრება, პატრული ცხოვრება და მოსწილი ადამიანები ყოველთვის უფრო კარგად ერკვევა, უფრო კარგად გადის ამ პროცესსაც და ამ სიტუაციის პროცესს.
Am domnul Procarbia, dar vom să ceva, pentru că partii știu să-ți spun, pentru că scorii știu să-ți spun, ca nu stii care e tot de unde, o să-i duc mine, politică, da, dar tot business mine, vedea, asta și de. Da, a scuit în urmă de premier din stăze, pe tau și pe tau să se obari, ma hala ca să pobui zvarze, pentru că reau că s-a scuit a hala de biciantul la politică și am context și că am văzut un premier să nu-i va să recuntără, nu vând să te văd în urmă să faci, da, adecvatul lui Aris, în ce cuvași, tu ești în asta, o să vă azi, ca să vă mulțumesc.
Rancenicul a scoapetet, anu, da, bitimas, dacă au... Hoantea, ahogazda, pis probleme, ce-am pro ahogazda, poși să zua, prosep, și cu aia, din ață, scoa probleme care, dacă probleme s-a nișnulor nevartuia, na, acțiune s-a tăinat o curatoros, et cu aia mi-a scris, cu aia mi-a ahogazda, pis probleme, că tu mușaot, tu cânti organizații, tu ne-ți da mult, de mult, am continuat regulat, საკმაოდ ერთ-ერთი მიმართულება ესეც არის და ვაკეთებ ამ კლავს ია ლექციებს მოხსენებები ყავს მე დედა პარტიიდან და ხსნით გარკვეულ კონკრეტულ ღირებულებებს პრობლემებს არ დაკავშირებული ლიბერალიზმთან და ვფიქრობ რომ გაგასაჭიროს ორგანიზაციაში მითაც და ორგანიზაციის გარეთაც აღარ ხდება ეს მუშაობა ახალ წევრები მოდიან და გუნდებია რაღაც კარგი აპდეიტი ჩიდებათ და ახლა მუშაობთ. მეორე რაც არის ჩვენი აზრით, ეს არის თვითონ პოლიტიკურ სისტემაზე წარმოდგენა და სახელმწიფო როგორ უნდა იყოს მოწყობილი ვთქვათ. იგივე ეკონომიკური ნაწილი, კულტურული ნაწილი, საგარეო პოლიტიკა, ეკონომიკა და ასე შემდეგ. რა ამ თემატურ საკითხებზე მუშაობთ. Da, რა თქმა უნდა, რეფლექსია გვაქვს იმ კონკრეტულ საკითხებზე, რაც მიმდინარე მოვლენებია, იგივე ასე საუბრობთ ძალა ჩაიქრება კამერა, იგივე ნაკლავის დეკომპლექტაციაზე დაკავშირებით. ჩვენ გვაქვს ამაზე კონკრეტული პოზიცია, ეს არის სოციალისტი დავით ამაზე პოზიცია და სხვა შემთხვევებში როდესაც არის რაღაც ესეთი ცხელი ამბები ყველის გაბავობაში, ფიზიკური გაბავობაში, მაგაზე ვაკეთებ რეფლექსია და ეს გვაქვს ჩვენ გვიმით არის რაღაც საკითხების უნდა ჩვენი შეხედულებების სწორაფაგობაში. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და სწორად. და ხო, საერთაშორისო მიმართულებითაც ესე ჩვენი ორგანიზაციის განვითარების ინტერესებთან გამომდინარე, რამდენიმე საერთაშორისო ორგანიზაციებთან თანამშრომლობთ, ეს სექტორის როლები და სრულწლოვანი წევრები გამხდარით და მათი გაზიარება, მათი გამოცდილების გაზიარება გვინდა ახალი ტექნიკების დანერგვა, ახალი მეთოდების, ეგრეთ რომ ევროპაში ლიბერალიზმი სხვა გამოწვევები აქვს, საქართველოში სხვა გამოწვევები და აი რა შეგვიძლია რომ გადმოვიტანოთ საქართველოში, არ ჩვენი გამოცდილება იქ გავზიაროთ და ინტერაქცია ძალიან მნიშვნელოვანია და აქ ვუშავთ. თქვენ ნაკნუთ, თქვენ დაახტევა თქვენს ასპოლოგიურ გასულ, რო თქვენთანაც იგივე პრობლემებს ეკავათ. და იგივე არის საერთოდეთი ბოლოს და განსაკუთრებით და მისთვის ეს არის ფუტრიალიზაციის ძალიან კარგი საშუალება.
Amitom, asaț tuken ambut rom misafagadebul nemis da ușuat politicoseris mirmarie, magram aktivob, kho? Matam zalen kare shezreboba, tive garqveuli informatsiuli tehnikul ragaza iset sapitze khemis avtomobis lektsia seminarebis, romis cheva sadats aekhebodes ușuat geopolitikas. Da ashe am potes, mai uzmet naqibod uzrokos partie. Rom ușuat miqos monatsileoba as konferentsiebshi da ase shem. Nu, neha ahogazmis problemaze tuisamet tsalke ეროვნული მიშამოხმაშელიობა ერთ-ერთ ვიყოდი იგივე არა ჯანსაღი ცხოვრება ძალიან დიდი პრობლემა ახალგაზრდობის და ამ მხრივ სახელმწიფო აკეთებს გავსებს უნამდვილს თუმცა რა თქმა უნდა კიდე უფრო მეტი უნდა იყოს რა შეიძლება დეკრიმინალიზაციას არის მეგობრების აღდგენა ალბათ კაც მჯელობა უნდა სერიოზული და ასაკრევა და თული პერიოდი იყო შენი ბავშვის პერიოდიცა ვიხედავდი ადამიანს რომელიც საუბრობ ცუდ საქმეს აკეთებდა და იმ თავის ცუდ საქმეს სხვა დაუჭერდი ამიტომ ჩემთვის ცოტა წავედი არ უნდა ეს ყველაფერი და მინდა და გამახვილო პრობლემა ხო აი იმდან იმას რაც ეს დათო თქვა რომ იდეოლოგიური მომენტი არის მე ესე ვფიქრობ ყველაზე დიდი გამოწვევა დღეს ახალგაზრდა ორგანიზაციებში და რა ზოგადად არ ახალ ახალგაზრდა ორგანიზაციებში პარტიებში ეს გამოწვევა ეს ინიციატივა დღეს არის ახალგაზრდა რომლებიც აი მაქსიმალურად ჩაერთო პროცესებში და იყვნენ პარტიის ნაწილი, ხო? აი მათ მათ აიღეს პასუხისმგებლობა, რომ მეტყვარათ იმუშაო კარგად გაითავისო ის იდეოლოგია, რომელიც მატარებელი არის თავისი პარტია. და კიდევ ერთი რაღაც ჩვენი ახალგაზრდული მუშაობს გარდა იდეოლოგიური მიმართულებისა, არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ორი ძირითადი პრიორიტეტი ხარული, ახალგაზრდული პოლიტიკა და საუბარი იმ ახალგაზრდების პოლიტიკაში ჩართულობაზე. ამ კუთხით ჩვენ ქონდა ჩვენ ინიციატივაც ფორუმი იყო მოწყობილი სადაც ორი თვითთვის იყო ფორუმი ახალგაზრდული საზოგადოებრივი ახალგაზრდული ფორუმი სადაც სომხეთის, აზერბაიჯანის და ქართული დელეგაციის წარმომადგენლები იყვნენ და იქ თქვა ჩვენ მას აღადგენილმა გაჟღერა ცენტრისო იდეა, რომელიც ჩვენ გაგზავნა არ მოყვა, მაგრამ подашкаზე მომართული მუშაობა ჩვენ ერთ-ერთი და გვახახალგაზრდობის და პროგრესების პროცესში მეტი ჩართულობა და საკუთრივ მუშაობა. და ალბათ ალბათ უნდა განვიხილოთ განათლების ფინანსირების ხარისხის სამასთანოვე პრობლემა და დასაქმების პრობლემა ახალგაზრდებისთვის ეგონო. საკონსულტაციო უნივერსიტეტში შეიძლება სტუდენტი იყოს ხარისხიან განათლებას, ასეთ სამ საქართველოს სკოლას ხარისხიან განათლებას, განათლებას, მაგრამ ხშირ შემთხვევაში პრობლემა და ხელშეუშალოს შემდგომ ცხოვრებაში, როდესაც იგი რაღაცა ფაქტია კონკრეტულ ფაქტ
Tu am concretul case-ul șebetat ca să fie actualul, da? Concretul problemă ta, dar ce să ce lua home, vinoțas concretul adamias, ce e nas problema, da? E problema e cos că hmautes, da? Și mi-aș vedea nicțiu să vă dau discurat pe va. Ai am proces și rugurii a focas de visiune, e divi să pot la problema ta, dar ca și el. Mi-a rugat pe fazul concretul de parte, uli, a focas pe tu, dar de uchi să nu mă gândesc. Ahoj, dělám,
დამოკიდებულებას უფრო სერვისად მინდა ხოთა მათ ხელების ხაზიერება გაზერებაზე. ჩვენ და რაღაცა ჯასარი დამოკიდებულება, ჯასაფოთს მიდის, სულ საუბრობ არ ვფიქრობ იმას, რომ ყველაფერი, რასაც ფიქრობს ჩვენი უფროსები პარტნიორები, ახლა ყველაფერი გაგზავნოთ ჩვენ. მაგრამ არის რაღაც წინ ხაზები, ასაც თვითონ ახალგაზრდა კონდე ითავისებს, იმიტომ რომ ძალიანები პარტიაში შენ ვიზიარებ იმ პრინციპებს, ვიზიარებ იდეოლოგიას, რასაც ის პარტია არ აქვს. ანუ წინ ხაზებში რომ წუმრდება ამას, ანუ ნიშას პარტიულ იდეოლოგიის ნიშას. მაგრამ გარკვეულ საკითხებისადმი პოზიციას აქვს ჩვენ ჩვენი ხედვა აქვს, პარტიას და უსი ხედვა აქვს. მაგრამ ხო ამას მარცხენა მოხდეთ. Вот საუბარი არის ხაზებზე, სამუდამოდ და გავასწრებთ ჩვენ მომი ახალგაზრდებს სადაც რომ ეს ციფრები ხაზები. უბრალოდ კი არ დავხსნათ თქვა რომ აი ამ საკითხზე ჩვენ აღვისაუბროთ და დავეთანხმოთ პარტიას. ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ იმისთვის რომ მათი აზრი შევცვალოთ. თუნდაც 17 მაის შარშანდაც შოკალაში ძალიან სერიოზული თემაა. ხო და ოთხის პარტიის ლიდერები ახლა მოშენებში ელიდებოდნენ ქართული განცხადების გაკეთებას. აი წარმოუდგენელი სეზონი შედეგად ახლა მოიწვევა გაავრცელეს განცხადება და მაშინ ვიგზავნით რომ ჩვენს ძალა ჰქონდა გარკვეულწილად ლიდერებს და ისინი ისმენდნენ ჩვენ პოზიციას და შეგვეძლო რომ აი ეს რაღაც მარი გადაგვეულოთ ხა ჩვენ. ამ მიმართულებით ხა ჩვენ მე არ ვამბობ რომ იდეალური ორგანიზაცია ვართ და განცხადების მიდაბლობა გვაქვს ლიდერებს, მაგრამ გარკვეული ფედერაციის ტენდენციები შეინიშნება და მე ყველა ორგანიზაცია კონსერვატორები რესპუბლიკელების პარტიების სახელმწიფო ეს ციფრები ხაზები საშუალო შემოგვიყრიალოთ და მე შევსვათ მათი ისწრებისა. თაკომ ვერ გამიგოთ ხაზებში ასულის მომდი. აგურის პოზიციის და ყოველ საკითხებისადმი. გულისხმობ იმ იდეოლოგიას, რაც დაუშვათ აქვს ახალ მომარჯვენეს არა დაუშვათ იმ ადამიანებს, ვინც არის და წარმოადგენს პარტიის პარტიის იდეოლოგიას გულისხმობ, რომელზეც აუცილებლად ეფუძნება პარტია. ამის შეცვლა და არც ამდენად და პატერაც უნდა მოახდინოს ფაზე ადეკვატური რეაქცია, ანუ ელასტიური უნდა იყოს მისი დეკლარაცია. აა ეს და ეთხები. თუმცა ალბათ მიგრაციებს ვერ ახდება მემარცხენე და ვერ მემარცხენე მემარჯვენე. არა, ეს და იგივე კონსერვატორების პოზიცია ყოველთვის და ცივი დაავადება და მემარცხენეებს ზოგადად არასოციალურად ორიენტირებულ ვიდეო არასოციალურად ორიენტირებული იდეოლოგიაც, ხო? მაგრამ იმ პიროვნების საქართველოს რაც საქართველოში არის, ანუ მოცულობის მოცემული საქართველოს. უფრო მეტად სოციალურად ორიენტირებული იდეოლოგია და ეს მომენტი განსხვავებს აკეთებენ ხოლმე. ეს შემოგვიდა ეს მომენტი და გამოვიწილა შეცვალეს ჩვენი რაღაც დამოკიდებულებები. როდესაც ეს საკითხი აღარ იქნება აქტუალური, რა თქმა უნდა, ჩვენი დაუბრუნდების წინამორჩ პოზიციებს და უფრო ბიზნეს ორიენტირებული და სოციალური ელემენტების სახელმწიფოს ხრიდან ყოველთვის სოციალური დათვის შეცვლის მოხდები ვიქნებით. ასე რომ ჩვენ გავიხსენოთ თუნდაც იდეოლოგიის მომენტში შეიძლება კომპრომისის ამ რაღაც პერიოდი, იმიტომ რომ მოცემულობა მას ითხოვს, რეალობა მას ითხოვს, შემდეგ ისევ შეიძლება შეფოსი ახალი რეალობის საფუძველზე. ხო, მგონი, ნახეთ, კომუნისტები რა ხდებით, მაგრამ რაღაც სული სხვადასხვა პოზიციაა და ეს მომენტს შეფა საერთოდ. ხო, სხვა ხალხი მეუბნებს. ხო. ის ეს ძალიან პრინციპებს გულისხმობს შეიძლება ძალიან თულია ამაზე ვთქვა ეს არის წმინდად მემარცხენე ხილებულება წმინდად მემარჯვენე აცენტო პარტიები გადახდება არჩევნებიდან არჩევნებამდე მოძრაობენ მარჯვნიდან მარცხნივ ცენტრისკენ ან პერიფერიტა ანუ ძალიან თულია რა ამ იდენტიფიკაცია რომ აი რა არის წმინდად მემარჯვენე მემარცხენე ეს ის არის თავად რა სულ სოფიოშიც იდეოლოგიებს მაგრამ კი, ნუ მე როდესაც რაღაც ვითარდება, აშირება ყოველთვის იყოს, რაღაც თუნდაც და რაღაცა ბოდიში რომ მეკითხებით
ეხა უკიდურეს მემარჯვენეები ევროპარლამენტში როგორიდან ერთ-ერთი ბრიტანული პარტია უკიპი. აი მაგრამ როგორც მაგალითად საერთოდ მემარჯვენე მემარცხენე არ აღიარებენ მსგავს პარადიგმას, რა მემარჯვენე რა არ მემარჯვენე მემარცხენე. როგორც საკითხთან ჩვენი მდგომარეობა. Zogadat, ai spus că studentul este problema, ar fi zogadat studentul și site-ul problema.
am putrit... Fatun. Da, nu, mi se... Familia se obiunea de cât nero. Aha, gade, aia este azi cu birul, nu-ți ațari de aia se pot. Mă grăm, are ce eu nevoie, nu-ți mult. Sau o benzut de bine, eu din o să e o lângă pe acolo, zase, am o bază de șașoară, dar se mi-s rom la asta, care mi-i fără, da, ac, nahon, istuit realizații, sunt șașoară, cum a conde. Tu unde ați zis, eu ați cu birul, eu în conferințe, el în seminare, nu ca suiti, ca Apoi, vreo și mi se poate fez la șemne. Dar asta ar fi un period și este resurse, nu se poate arăta ca activ. Am dat 100, așa că de misa ce vreau să vă spun, este a se tips. Acum, în zilele video, ce nu am gândit, nu mi-a dat mai multe. Am putut ce nu ține de lucruri, dar acum am mai multe ce nu dimos la mine. S-o gândit, dacă am cum eu zic, ce eu da, nu vin când am tenas. Dar asta e tare, este mi-a așa multe, dar asta e ce nu e. Am văzut că dacă nu pasă cu stadion, așa că nu pasă, văd asta, am văzut că așa că nu știam ca față.
დავაშენებდა იქ ყველა დავასაგებ. ხო, პირდაპირ მე ესე ვეს. რა თქმა უნდა, ამას უნდა ჩვენი დროული პერსპექტივიდან გამომდინარე შეკვრა, ვაი რეგულაციების შორიდან შეიძლება ამ რადადებითაც შეიძლება იმოქმედოს და ამ პრობლემას არ უნდა იყოს პირდაპირი კავშირი ამ ჩვენი ბიოლოგიური ხედვით. ამას უჭირდება შეფარდები რა პრობლემების გაზიარება, ჩვენ ცენტრების მარკის შეთავაზება და იმანგან მე ფიდბექი. ეს თარიღა ისე ლაპარაკი და პროგრამების საუბარი ცოტა ისეთია. ჩვენ ხონდა ერთის საინტერესო პროგრამა შაშარიყო საფულში თვითმართველობის არჩევნების თვითმართველობის კოდისა და როშიდი მილიარდი უნდა მუშაობა ყველა მაშინ ხონდა ესეთი პროგრამა რეგიონებში შეხვდებოდი და ასე ახალგაზრდებისთვის იმეტარა არ მიხსნა ეს თვითმართველობის კოდექსი და თვითმართველობის დაკავშირებულ საკითხებზე ქონდა დისკუსიები და გამოგვიდა რამდენიმე რეგიონში დაკავშირებული და ახალგაზრდები რომლებიც პოტენციური ჩვენი ვთქვათ ორგანიზაციები არც იმენ და ასე და ასე მოიაზრებით ყოველ ახალგაზრდები რომლებიც დაინტერესებული იყვნენ ამ თემით. აი ამ კითხვას ქონდა რა ფრანჩი გადაგვიდა. უბრალოდ ახალგაზრდა პოლიტიკასთან დაკავშირებით ჩვენ ხედავთ გვაქვს მაგრამ ის რისკები მათ შეიძლება მე იმაზე ვსაუბრობ თორემ პოზიციების ოფიციალურად ეს გააკეთო და რაღაც მაგრამ ამაზე ცხადია ჩვენი ხელოვნება და ასე ჩვენი შეიძლება და ეკონომიკა აი თუ შეგვიძლია ჩვენი დისკუსია შეჯამის სახით თქვა რა მდგომარეობა რაზეც ვსაუბრეთ და რამდენად გამოსწორებადია ეს მდგომარეობა რაცაც ვქვია ახალგაზრდების პოლიტიკის ჩართულობა და პირველი რიგში ახალგაზრდების აი ზოგადი პრობლემების მიტანა გადაწყვეტილებების მიმდებარე ანუ როგორ ფიქრობთ დღეს ორიენტირება და როგორი პერსპექტივა ჩემს იმისა რომ ეს სიმყარე პატი ან გამოდიოდეს პატი. მე ეს ესერ მეც ვიტყვი. სადაც ზოგადად ახალგაზრდობა ყოველთვის დიდ როლს თამაშობდა პოლიტიკური აღწერების მიღების პოლიტიკურ პროცესებში. საყურესე გამოსულ რამდენიმე თარიღი საქართველოს უახლეს ისტორიიდან 1918 წელს ქართლის დაცვასთან დაკავშირებით იყო თქვათ საკითხი და მაშინ ახალგაზრდობა დიდი შეასრულა იგივე გამოდიოდეს 90 წლების მეორე ნახევარში ახალგაზრდობის გააქტიურება გააქტიურების თქოს ერთ-ერთი სპეციალიზაცია იყო ნუ პოშკოში იმათან ერთად რა თქმა უნდა სხვა პოზიციონერთან იყო დამოკიდებულების აღდგენა და ნუ შეესაბამება წავიდეთ სულაც 1 წელი წლის წინ 2012 წლის სექტემბერში იყო ის ანომალიური კადრების გავრცელების შემდგომ ახალგაზრდებმა ფსევდოუფლებით დააფიქსირეს პოზიცია. მათ, ასე ვთქვათ, შეძლეს პოლიტიკურ სისტემაზე მიმართინათ გავლენა. და ამიტომ დღეს შეიძლება ტენდენცია იმის, რომ ახალგაზრდობა არის ფასეულობა და არა მხოლოდ რესურსი. იმის, რომ ის გამოიყენო და ასე ხოლ პარტიული საჭიროებებისთვის მიმართო. ეს ტენდენცია შეიძლება და მე ვფიქრობ და მოდი იმას იმის, რომ თანამშრომლობით სხვა ახალგაზრდა ორგანიზაციებთან ჩვენი როლის გაზრდით შევდეთ იმას რომ ჩვენ პოლიტიკაში ჩვენი სიტყვა თქვათ ახალგაზრდა პოლიტიკაში ჩვენი სიტყვა თქვათ და აქედან ჩვენი პოზიციებიდან სხვა მოქმედებით გავლენა ეს ნუ მე პათოს ვიზიარებ და თქვა მომავალთან დაკავშირებით თუმცა ეხლა როცა ვფიქრობ რომ არის თუ არა დაბალი ახალგაზრდების ჩართულობა და აქტიურობა პოლიტიკაში დიახ არის დაბალი. არას სასურველად დაბალი. რა უნდა გაკეთდეს? მეორე ყველას მნიშვნელოვანია, ჩემს თვითონ პოლიტიკურმა პარტიებმა უნდა ეზრუნონ იმაზე, რომ თვითონ გახდნენ ინვესტორები. და ამისთვის ძალიან დიდი მექანიზმი არსებობს, რომელიც შეიძლება გახდნენ იგივე დარგები იდეოლოგიის მიმართულებით, პოსტსოციალისტ შეგნით, აგრეთვე წოდებული კარიერული განვითარების და დემოკრატიული და დემოკრატიის განვითარების პოსტსოციალისტ და ასე თუმცა აბიცი პესიმისტურად შეხედ თუ არა მაგრამ ჩემი აზრით მაინც აი ევროპაში რასაც უყურებთ ეს არის ზოგადად ახალგაზრდების ინტერესის კანება პოლიტიკის მიმართ. იმედი მაქვს რომ ჩვენი თავმომავალი შეძლებს საქართველოსი აი გამოავლინებას. თუმცა ამ პოსტმოდერნულ პერიოდში როდესაც ძირითადად საზოგადოების დაშლა და პარტიკულარიზაცია მიმდინარეობს, სადაც ინტერესი და პროდუქტური ჯგუფები ჩდება, ცოტა რთულია რომ გააერთიანო. თუმცა მეორე მხრივ ეს არის იმის საშუალება, რომ შენ კონდეს მართლა შენი ხედვა და შენი
stai pointi, da. Nu, chema, da, am înțeles că dacă am și eu. Da, la alții, ce ai în medicul nostru, alții, și eu sunt altul, așa că pot. Da, da, Coordinația, să mă rog, este să vă asigur că am obiectivul discat. Ți-am încărcat.